ჩვენ ახლა ძველ ქალაქში ვართ, პრაქტიკულად მურისტანში, მურისტანი ჩემ წინ არის. თუმცა რამოდენიმე ნაბიჯს გადავდგა თუ არა, აღდგომის ტაძარია. იქ ბევრი ქართული ეკლესია და ეკვდერია. ჩემგან მარცხნივ იოანე ნათლისმცემლის ქართული ეკლესია, დიდი მონასტერი. ჩვენს უკან ახლა მარია ლატინაა. არავინ იცის და არც ისტორიამ შემოგვინახა იმ ქართველთა სახელები, რომლებიც პირველები ჩამოვიდნენ წმინდა მიწაზე. თუმცა პირველი დიდი ქართველი მოღვაწის სახელი, რომელიც ისტორიას შემორჩა, მაინც ვიცით, ბაკურ იბერიელი, მე-4 საუკუნე. ვინ მოღვაწეობდნენ ბაკურ იბერიელამდე იერუსალიმში, ჯერჯერობით ცნობილი არ არის, მაგრამ დღეს თითოეული თქვენგანის წინაპრის ამბავი უნდა გიამბოთ. ქართველებმა ოდითგან იცოდნენ, რომ ქართული სახელმწიფოებრიობა და წმინდა მიწა განუყოფელი ცნებები იყო. ისინი თავს არ ზოგავდნენ, რათა უამრავი მონასტერი აეშენებინათ და თან შეენარჩუნებინათ ქართული იერუსალიმი, ქართული წმინდა მიწა. მათ ზუსტად იცოდნენ ამ ძალაუფლების წერტილის მნიშვნელობა და მრავალი საუკუნის მანძილზე თავს არ ზოგავდნენ. მრავალი ქართული სოფელი იყო შეწირული წმინდა მიწას, მრავალი ოჯახი და გვარი. ეს შეწირულობა გულისხმობდა ამ სოფლებიდან, გვარიდან თუ ოჯახიდან მუდმივად ძღვენის გაგზავნას წმინდა მიწაზე, რათა იქ მონასტრები და ქართული კულტურის კერები შეენარჩუნებინათ. ეს იყო უმთავრესი და ქართველებმა ეს ყოველთვის იცოდნენ. ისტორიულ წყაროებში მრავალგან ხვდებით ამბავს, რომ ქართველები წმინდა მიწაზე მრავლად არიან. ბევრი სახლი აქვთ აშენებული, აქვთ დუქნები, სასტუმრო სახლები. ზოგან ვკითხულობთ, რომ იერუსალიმი ქართული ქალაქია. ეს იმას გულისხმობს, რომ აქ მრავალი ქართველი ცხოვრობს. ჩვენ ახლა მაცხოვრის აღდგომის ტაძრის მთავარ სიწმინდესთან, მაცხოვრის საფლავთან ვიმყოფებით. ქართულთა ისტორიაში რჩება პერიოდები, როდესაც მაცხოვრის საფლავთან უმეტესი კანდელები ქართველებისა იყო. გარდა ამისა, მაცხოვრის საფლავის გასაღებებიც ქართველებს ჰქონდათ. ასევე მაცხოვრის აღდგომის ტაძრის გასაღებებიც ქართველთა ხელში იყო. მრავალი ეკვდერი თუ ეკლესია ეკუთვნოდათ ქართველებს მაცხოვრის აღდგომის ტაძრის კომპლექსში. ქართველებისა იყო გოლგოთა, ადამის ეკვდერი, ჯვრის პოვნის ადგილი, წმინდა ელენეს სამლოცველო, ნიკოდიმოსისა და იოსებ არიმათიელის საფლავების ადგილი. ქართველებისა იყო აბრაამ მამამთავრის მონასტერიც, ქართველებისა იყო იოანე მახარებლის ეკლესიაც აღდგომის ტაძარში, იაკობის ეკლესია, მაცხოვრისა და მარია მაგდალინელის შეხვედრის ადგილი. ქართველებს ასევე ტრაპეზის ქვა ედგათ იმ ადგილას, საიდანაც ჯვარცმას უყურებდნენ ღვთისმშობელი და იოანე მახარებელი. კიდევ ერთი სამლოცველო, რომელშიც ქრისტეს გაროზგვის ძელია დღეს დაცული და ლათინებს ეკუთვნით და ბოლო ბასტიონი, ქრისტეს დილეგი. სწორედ ქრისტეს დილეგი აღმოჩნდა ის ადგილი, რომელიც ყველაზე ბოლოს დაკარგეს ქართველებმა აღდგომის ტაძარში. ეს ქრისტეს დილეგია. ყველაზე ბოლოს ქართველებმა ეს სამლოცველო დაკარგეს. თუმცა მანამდე იყო რთული გზა. იერუსალიმში დარჩენილი ქართველები დახმარებას ელოდნენ. იერუსალიმი უნდა შეენარჩუნებინათ, მაგრამ როგორც ჩანს, მარტონი აღმოჩნდნენ. ამაზე მეტყველებს იერუსალიმიდან გამოგზავნილი მონაზონი მართას წერილიც საქართველოს პატრიარქის გრიგოლის მიმართ, რომელიც თხოვს და ითხოვს ვინმე ჩამოვიდეს, დაეხმაროს, რათა ტრაპეზის ქვა არ დაკარგონ იერუსალიმში.
მართა წერდა, ამისთან რა გასაჭირი არის, რომ აქაურობა ასრე დავკარგეთ. ნუ იგთ, ნუ დაკარგავთ ამ მეუფის სახლს. ყოველი სული ამისთვის კვდების, რომ აქ ერთის ტრაპეზის დასადები ადგილი იშოვნოს და თქვენ სულ იერუსალიმი დაკარგეთ. ეს წმინდა ადგილი სრულიად ქართველის ყოფილა და ახლა ლამის რომ სულა გამოვვარდეთ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სამლოცველოში, რომელსაც ეწოდება ქრისტეს საპყრობილე. სანამ მაცხოვრის ჯვარზე გააკრავდნენ, სწორედ ამ ადგილას ყავდათ დატყვევებული. ბოლო წლებში ეს ტაძარი დაკეტილი იყო, ვინაიდან მიმდინარეობდა რესტავრაცია. როგორც ცნობილია, ხანძრის დროს იმდენად დაიწვა ეს სამლოცველო, რომ პრაქტიკულად ყველაფერი განადგურდა, მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეული ღვთისმშობლის ხატი იყო, რომლის ფაქტურად მესამე დღე დარჩა დღეს და ის განსაცავშია შენახული. ეს სამლოცველო ჩვენთვის მნიშვნელოვანია იმით, რომ მას ფლობდნენ ქართველები და როგორც ჩანაწერებით დასტურდება, ყველაზე ბოლო რაც ქართველებმა დააკარგეს აღდგომის ტაძარში, სწორედ ეს სამლოცველო იყო. ეს ოსმალეთის იმპერიის პერიოდი იყო ძალზე ძნელი. დარჩენილები ამაოდ ცდილობდნენ წმინდა ადგილების შენარჩუნებას. ალბათ ხალხიც, სამეფოცა და ეკლესიაც გვერდზე გადგა. მე-17 საუკუნის დასაწყისში მარტინუს სეუსენიუსი წერდა: იერუსალიმში ბევრი ქართველი ცხოვრობსო. მარტო დარჩენილ ქართველებს თავიანთი სასაფლაოც ჰქონიათ. დამასკოს კარიბჭის მოპირდაპირე მხარეს აგრიპას ველზე. აგრიპას ველზე დამარხული ქართველები უკვალოდ გაქრნენ. დღეს მათ საფლავებსაც ვეღარ ვპოულობთ, არადა ისინი თქვენი წინაპრები იყვნენ. იერუსალიმში ჩამოდიოდნენ სხვადასხვა კუთხიდან, რათა შეენარჩუნებინათ ქართული იერუსალიმი. 1847 წელს ტიშენდორფი ასეთ ჩანაწერს გააკეთებს: ნათესავი მრავალნაქები ქართველი მეფის ერეკლესი, დედოფალი თამარ მოვიდა საქართველოდან, რათა ელოცა წმინდა ადგილებში. გავიდა დრო და ახლა აქ ჩვენ დავდივართ მარტონი და ვეძებთ იმ კვალს, რომელიც ქართველებმა დატოვეს. ვეძებთ იმ გულისცემას, რომელიც ამ კედლებში ისმოდა. დიდი ხანია, რაც ამ ტაძარში ქართველთა წირვა ლოცვა აღარ ისმის. მაგრამ ჩვენ ორნი მუდამ მოვდივართ აქ, რათა ქართველთა გული კვლავაც წგერდეს ამ კედლებში. ქართველთა სუნთქვა კვლავ ისმოდეს ბნელ სიჩუმეში. ვადიდებთ უფალს და პატივს მივაგებთ იმ ქართველებს, რომლებმაც ჩვენებს თავი გაწირეს, რათა ქართული იერუსალიმი მოეპოვებინათ. მონაზონი მართას მსგავსად ჩვენც ბევრი წერილი დავწერეთ, რათა ქართველთა ყურადღება მიგვეპყრო და აგვეხსნა მთავარი, ის რაც გიორგი ჭყონდიდელმა უთხრა აღმაშენებელს: თუ გინდა ძლიერი საქართველო იხილო, ღირსება დაუბრუნე ქართველერს. გზა ქართველთა ღირსებისკენ იერუსალიმზე გადის. ჩვენ მრავალი წელი ვიშრომეთ, რათა საქართველოსა და იერუსალიმის ურთიერთობაში მთავარი ქვაკუთხედი დაგვედო, ქართველთა სახელი წმინდა მიწაზე დაგვებრუნებინა. მაგრამ ამ გამარჯვებას სჭირდება ქართველთა ერთობა,
თანადგომა. დღეს ამ დიდ ეროვნულ საქმეს მხარში უნდა ედგეს ხალხი, ეკლესია და ხელისუფლება. ახალი, ძლიერი საქართველოს ისტორია იერუსალიმიდან უნდა დაიწყოს.